სერგო ფარაჯანოვი 21 საუკუნის სიზმარით თბილისში გამოფენა გაიხსნა. გამოფენა სერგო ფარაჯანოვის შემოქმედებას და მის ცხოვრებას ეძღვნება. გამოფენა 16 ივნისამდე გაგრძელდება. სერგო ფარაჯანოვის შემოქმედებისა და მისი ცხოვრების მნიშვნელოვანი დეტალების გამოფენის იდეა 3 წლის წინ კიევში დაიბადა. შემდეგ გადავწყვიტეთ ჩამოვსულიყავით თბილისში და ქართველებისთვისაც გაგვეცნო ეს უნიკალური მასალები. თბილისში გავაკეთეთ ერთი დიდი კოლაჟი, სადაც მთელი მისი ცხოვრებაა წარმოდგენილი, მისი სამყარო და მისი დამოკიდებულება ცხოვრებისადმი.